ავადმყოფი ძმები, 3 და 5 წლის ნოე და თემო დაუპირებას უნდა გადავარჩინოთ. ბავშვების მამა, 30 წლის რამაზი, თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში სიცოცხლისთვის იბრძვის. სამწუხაროდ ჯანდაცვის სამინისტრომ ოჯახს უარი განუცხადა დაფინანსებაზე. ქართველი ვაჟკაცი ახლა უცხო ქვეყნის მიწაზე ისეთ უმწეო მდგომარეობაშია, რომ ექიმებიც იწვიან მისი ცოდვით. ღარიბ ოჯახს გასაყიდიც აღარაფერი აქვს. შენ, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებ, გაიღე თუნდაც მცირედი შემოწირულობა 30 წლის რამაზ ნინიძის გადასარჩენად. დაუფლებას გადაარჩინე ორი მძიმე დაავადმყოფი ბავშვი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.